მოგესალმებით. Თქვენ იმყოფებით შეპესე სალტეში, რომელიც სამაოს ზუგეთელმა დააფუძნეთ ახალი წლის შემდეგ წელს. Ეს არის რკინაბეტონის ერთობლი კომბინირებული საწარმო, სადაც შეიძლება მომხმარებელს შეეძლება როგორც რკინის, ასევე ბეტონის სამუშაოების შესრულება და მიწოდება. COVID-ამდე, სადღაც ექვსი თვის განმავლობაში თურქეთში მომიწია წასვლა და რაღაცა გარკვეული მიზეზებით გამო COVID-მა გამირთულა მდგომარეობა, რომ იქ მუშაობდი, აწყობილი მქონდა ასე თუ ისე ჩემი საქმიანობა ბათუმში, როდესაც მუშაობდი. Puris pulis da, ისეც გაჭირება იყო და puris pulisთვის puris puli da, amis puli da, puris puli არ ქონდა ხალხს რა, რამ გაიგეთებინა და თოდით ერთმანეთის საქმიანობის და პროფესიების შესახებ, მაგრამ შარშან შევხვდით ერთმანეთს ტრენინგებზე, რომელიც ტარდებოდა ემიგრანტების დაბრუნების კუთხით, ემიგრანტების დახმარების, ემიგრანტების მხარდასაჭერად. Am პროექტის ფარგლებში ჩვენთან ოზურგეთის მუნიციპალიტეტში გაიხსნა საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრი. Ის შედგა ეს იყო თანამშრომლობა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის. Სადაც თავი მოიყარა ძალიან დიდმა ინფორმაციამ, რაც სჭირდებოდათ, რა ინფორმაციის ცოდნა სჭირდებოდათ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება დაბრუნებული იყვნენ უკან საქართველოში. Განაცხადების შემოდედას ჩვენთან, შემოდედა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ვებგვერდზეც. Იქ ტრენინგზე, რა თქმა უნდა, წარდგენილი ჰქონდა ვაპირებდით ცალ-ცალკე პროექტების შეტანას, ტრენერებთან საუბრის შემდეგ გადავწყვიტეთ დაგვეწერა ერთობლივი პროექტი. Შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ, ერთი თვის შემდეგ მოგვივიდა პასუხი, რომ ბიზნეს იდეა გამარჯვებული არის, პირველ ეტაპზე გადასულება და ჩატარდებოდა ტრენინგები უკვე ბიზნეს პროექტის მოსამზადებლად. Training-საც შეეხება ძალიან კვალიფიკაციული ვარიანტია. ძალიან, ძალიან დაგვეხმარა და ძალიან ხარში დაგვიდგენ ყველანაირად რა. Თვით მიზანი არის ის, რაც შეიძლება მეტი ადამიანი და უნდა დარჩეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. გამარჯობათ, ძებო. Ჩვენ ყოველთვის მოვდივართ ამ პროექტების შესამოწმებლად მონიტორინგზე. დაახლოებით ორ კვირაში ერთხელ, მაქსიმუმ ერთ თვეში ერთხელ შემომოწმებთ, რას აკეთებენ, რა უჭირთ, რა უხინთ. Და ვეცდები ჩემი გამოცდილება გაუზიარო ყველა ოზურგეთელ და საქართველოს. Ვეცდები მომზადო ახალგაზრდობა გადავწყვეტ ჩვენი გამოცდილება.